ღარიბი გლეხი და უჭკუო ცოლი. იყო და არაიყო რა. იყო ერთი ღარიბი цоლხმარი. ისეთი ღარიბები იყვნენ, რომ ხვაochondat და კვიリエწალებოდათ. ერთ დღესხმარის სამუშაოდ წავიდა. цолмаკი კოკა აიღო და წqlის მოსატანად გაიქცა. ქარიანი ამინდი იყო და ხეები აქეთ-იქით იწეოდა. წაროს გვერდით ასკილი იрხეოდა. და კაცო ცოტა ჯკუა აკლდა და ასკილს კითხა ნათლი დედ ნართი რომ მოგიტანო ნათლი მამას წਿੰდებს ვერ და უქსოვო ასკილი კარმა ისევ შეარხია და ხალსებონა თანხმობის ნიშნად თავი დამიქმნიაააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააა მე ორი დღეს ხალი ისევ მივიდა და ნახა რომ ძაფი ხარ სუმთვად დაეძენცა გააბრაზდა და 100 კილი ძირიანათამოგლიჯა 100 კილის ძირში ოქროს ფილთა ყვა ყოფილი და ამ ყვა ქალმა ყვა ხმარს მიუტანა ხმარმა იცნო რომ ეს ოქრო იყო მაგრამ ცოლს უთხრა ეგდო სასალსაват მაინც გამომადგებავო აიხო და შეინახა მეორე დღეს ხმარი სამუშაოდ წავიდა. ერთმა ვაჭარმა საწრილმანო ჩმოატარა. ხალმა devkitha, "ერთი ყვითელი ქვა მაქვს და ხო აიღებ ჩითებშიო?" მოიტანე ნახო ერთი რა ქვა არისო, უთხრა ვაჭარმა. ხალმა ოქროსფილთაქვა გამოარბენინა, ვაჭარმა სწრაფად აუზო მაჩიტი და გზას გაუდგა. ხალმა გადმოიღო თოჯინები და ამჩითით კავები შეუკერა. საღამოს ხმარის ამუშაოდან დაბრუნდა და დააკაკუნა. ხალი თვითონ არადგა და თოჯინებს დაუძახა: "თეებრო, მაკრო, პელო, ადექი და მამა თქვენს კარები გაუღეთო." აბა ვინ გაუღებდა კარებს? გაჯავრებული ხალი წამოდგა, ხმარს კარზე გაუღო, მერე თოჯინებს მოუბრუნდა და "სულ, ლუკმა, ლუკმა აქცია, დღეს თქვენი მუშავიყავი, თქვენ კი ერთი სიტყვაც არ გამიგონეთო." ხვარი მიხვდა რომ ხალს ოქროს ფილთაქვა გაუყიდიაო და სახლიდან გააქტო. წავიდა ხალი იარა იარა და გზაზე დაუღამდა. ერთი ოქროვერცხლი დატრირთული ვირი შემოხვდა. სიარულის დროს ვირი თავსიქნევდა. ხალმა ეკითხა: "ნათლიмам, ჩემმა კმარმა ხوار გამოგაგზავნა შესარიგებლათო?" ვირი თავს რო იქნევდა, ხალს დასტურის ნიშანი ეგონა. "ო, კი და ხელი და წამოიყვანა შინ. ხმარზე ეცინა. ხალმა კარზე დააკაკუნა და ხმარს გასწახა: "მოუვედი და შევრიგდეთო." კაცმა იფიქრა, იქნებ ამ გიჟმა კიდევ რამე იპოვნაო და ყარი გაਊღო. დაენახრა ოქრო ვერცხლის დატვირთული ვირი. ძალიან გაუხარდა, ხੁਰჯინი ჩამოხсна და შინ შეიტანა. ვირი კი მინდორში გააგდო. უნდა და ოქრო ვერცხლის დაмалვა, მაგრამ იფიქრა, ამასთან რო დავმალო, ხვალ მთელ ქვეყანას შემიყრისა და წולי თონეში ჩასვა. ამაღამ ქვის ზეტყონა მოვიდეს და დაიმალეო. თონეს ზევიდან თუნუქის ნაჭერი დააფარა, სიმინდი დააყარა და ქათმები მიუსია. ქათმები რო სიმინს კენკავდნენ ხალს ეგონა მართლა ქვის ეტყვა მოდისო და ხან იქით მიიკუჭებოდა ამ თონეში და ხანაკეთ ოქრო ვერცხლი რომ დამალა კაცმა ახადა თონეს და წოლი ამოიყვანა ხალმა უთხრა მართლა დიდი setCყა იყო და შენ სადღა დაიმალეო მე ბუხარში ვიყავი დამალულიო უთხრა მარმა მეორე დღეს კაცი სამუშაოდ წავიდა პატრონი დაკარგულ ვირს დაეწევდა და ამ ხალს devkitha ასეთი და ასეთი ვირი ხო არ გინახავს როგორ არა წუხел ჩვენთან იყო უთხრა ხალმა ვირის პატრონა სასამართლოში იჩივლა და ებარეს ცოლქまり კაცმა უთხრა სასამართლოში მეწავალ შენ კი შინდარჩი კარებს თავი არ დაანებო ხალიდი თხანселო და ქმარს და რო აღარ გამოჩდა ჩამოიღო ყარი აიკი და და სასამართლოში წაიღო კმარმარმო და ეנהხა გაჯავრებით უთხრა ხო გითხარი კარებს თავი არ დაანებო მეთქი და შენ ახრა მოგარვენინებდაო კარები თან წამოვიღე თავი რო არ დამენებებინაო მიუგო ცოლმა არcheinად მოსამართლე ძალით თვალეთ ბრმა იყო ხალმა დაენახა თუ არა შეწუხებულმა </code>კითხა შესაწო დაო წუხელ ქვის ეთყარო მიყო იმან გამოგთხარა თვალიო შენს თონეში ჩამჯდარიყავი და არაფერი დაგიშავდებოდაო აბა მას რაჭკუა უნდა მოვთხოვო ვინახა წუხელ ქვის ცეთყარო ეს გაიძახिसो ესა გიჟი ყოფილა მაგის არაფერი დაიჯერებო იფიქრა მოსამართლემ და 같이 გაანთავისუფლა დარჩა ის ოქრო ვერცხლი ამ კაცს